ვმუშაობთ, რომ დაისაჯონ ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის ხელყოფაში დამნაშავეები გათავისუფლდნენ უკანონოდ დაკავებულები, მათ შორის ზაზა გახელაძე და ირაკლი ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა პარლამენტში ანგარიშისა და ქვეყნის განვითარების 10-წლიანი გეგმის წარდგენისას განაცხადა. მისივე თქმით, საერთაშორისო დონეზე სულ უფრო ძლიერდება მხარდაჭერა ოკუპაციის წინააღმდეგ და არაღიარების პოლიტიკა. პრემიერ-მინისტრმა პანდემიის პერიოდში ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრები მოქალაქეების დახმარების შესახებაც ისაუბრა. მოგესწრებათ, საერთაშორისო დონეზე სულ უფრო ძლიერდება მხარდაჭერა ოკუპაციის წინააღმდეგ და არაღიარების პოლიტიკაზე. ჩვენ ძალიან ეფექტიანად მუშაობთ. მუშაობთ, რომ დაისაჯონ ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის ხელყოფაში დამნაშავეები, გათავისუფლდნენ უკანონოდ დაკავებულები, მათ შორის ზაზა გახელაძე და ირაკლი ბებუა. ჩვენი ძალისხმევის თვალსაჩინო დასტური არის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ. ადამიანის უფლებათა მასობრივი დარღვევებისთვის რუსეთს ეთნიკურად ქართული მოსახლეობის მიმართ პასუხისგებლობა დაეკისრა. ამასთან ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს აფხაზ და ოსს ძმებთან ნდობის აღდგენის აქტიურ და შედეგზე ორიენტირებულ შერიგებისა და ჩართულობის პოლიტიკას, მათ შორის გამყოფი ხაზების გასწვრივ ერთობლივ ეკონომიკური საქმიანობის სახარისებას, სამშვიდობო ინიციატივის ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ ფარგლებში. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ ოკუპირებულ რეგიონების მოსახლეობა ჩვენი მოქალაქეები არიან და მათზე ზრუნვა, რა თქმა უნდა, ჩვენი პასუხისგებლობაა. პანდემიის პერიოდში ჩვენ მათ ჩვენს პარტნიორებთან ერთად სხვადასხვა მიმართულებით გაუწიეთ არაერთი დახმარება. მივაწოდეთ დაახლოებით 4 მილიონ ლარის სამედიცინო აღჭურვილობა, მედიკამენტები, ვაქცინები. ვუმკურნალეთ 1500-მდე ამ ადამიანს. გამყოფი ხაზების სიახლოვეს მცხოვრები მოქალაქეებისთვის ხორციელდება ინფრასტრუქტურული, სოციალურ-ეკონომიკური, ჯანდაცვის და საგანმანათლებლო პროგრამები. ომმა, რა თქმა უნდა, მთიან ყარაბაღში მნიშვნელოვანი სირთულების წინაშე დააყენა მთელი რეგიონი. ბუნებრივად, ჩვენი ქვეყნისთვის არსებითი არის სამეზობლოში მშვიდობა და სტაბილურობა. ჩვენ ვაგრძელებთ დაბალანსებულ და ამავდროულად ურთიერთსადარგებლო თანამშრომლობის პოლიტიკას. ჩვენი პოლიტიკის უმნიშვნელოვანესი წარმატებაა სულ ახლახან ჩემი შუამავლობით და ამერიკის თანადგომით სომხეთ-აზერბაიჯანის შეთანხმება. ეს მართლაც უპრეცედენტო მოვლენაა, რომელიც ხაზს უსვამს განსაკუთრებულ როლს რეგიონში მშვიდობის უზრუნველსაყოფად. მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ორივე ქვეყნის ლიდერს, პრეზიდენტ ალიევს და პრემიერ-მინისტრ პაშინიანს. აქვე ვაცხადებ მზადყოფნას ჩვენი მთავრობის, რომ გავაგრძელოთ ეს პროცესი რეგიონში საერთო მშვიდობის და სტაბილურობის მისაღწევად.